Partiz, kahraman sakartvelos tuzgans. Xadabit sesko kartvelosun 20 part aktivite da komplekte bolim. Logos partiz tamjda maris muadgilim briefingze ganat xada agnesh nulis dama dastore belis kema arsebobs. Natia mezrushuma mokalkeb sarchinem shi aktivri munat ileo bis kenat smuts oda da shiaxen rom xmis mitse mis procesi parulia. Sesko araris dama ukidebeli real urat central uris arcevno komisia. Ավելა დონეზე, საოლქო დონეზე, საუბნო დონეზე და აღარაფერს ვამბობ თვითონ თავმჯდომარეზე და ცესკოს შემადგენლობაზე. Დაკომპლექტებული არის ოცნების პარტიული აქტივით და საჯარო სექტორში ოცნების მიერ ჩანერგილი პარტიული აქტივით. Ეს არის ძალიან დეტალური სქემა, რომელიც ადასტურებს, რომ საუბნო კომისიებში, საოლქო კომისიებში სრულად ეს კომისიები დაკომპლექტებულია ოცნებასთან აფილირებული პირებით. Მერიებში, საკრებულოებში დასაქმებული პარტაქტივით და პრაქტიკულად შეუძლებელია, რომ აი ამ ადამიანებმა, რომლებსაც აბარიათ ხმების დათვლა, აბარიათ რიგის მოწესრიგება, აბარიათ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები უბნებზე, მიიღონ ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც არ შედის ცესკოს ინტერესებში. Ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ნათლად ადასტურებს იმის აუცილებლობას, რომ ყველანი მივიდეთ არჩევნებზე, იმიტომ რომ არ მისვლა ოცნების ინტერესშია და გავაკეთოთ ჩვენი არჩევანი, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, არ კონტროლდება.